სულთ მოფენობის დიდ დღესასწაულს გილოცავთ, ჩემო კარგებო. Აღდგომიდან 50-ე დღეს ამ დღესასწაულზე იმობს ქრისტიანული სამყარო. ეს არის სულიწმინდის მოფენა, ანუ როდესაც სულიწმინდა გარდა მოვიდა მოციქულებზე და ისინი ამის შემდეგ გახდნენ მოციქულები და გაავრცელეს ღვთის სიტყვა იმ ძალითა და იმ ძლიერებით, რაც აგერ უკვე 2000 წელია ვრცელდება თეს დედამიწაზე და დღემდე ჩვენი სულიერი, ასე თქვა, საზრდო არის და მამოძრავებელი ძალაც იმის და მიუხედავად ადამიანები არიან მორწმუნენი თუ არ არიან მორწმუნეები, ვინც ამას ვერ ითავისებს, ის შეიძლება საერთოდ ვერ ხდებოდეს, რომ სწორედ სულიწმინდის მადლი ამოძრავებს მის სასიკეთო საქმეებს, მოკლედ ამის თქმა მინდა. ჩვენ ყველაზე დიდი პრობლემა, ბარემ აქვე ვიტყვი, ის გვაქვს, რომ ვფარისევლობთ ხშირად ამ ზერელე მართლმადიდებლობით და ზერელე ქრისტიანობით. ნუ სიტყვებით, რა თქმა უნდა, ჩვენ პირჯვარსაც ვიწერთ, რელიგიურ დღესასწაულებსაც ვზეიმობთ. ამას საკუთარ თავსაც ვეუბნები, არა მხოლოდ ლოცვად და ქადაგად კი არ ვდგები. უბრალოდ მინდა ეს კარგად გავიაზროთ. არ არის აუცილებელი მხოლოდ გარეგნულად იყო ქრისტიანი და მართლმადიდებელი და მისდევდე უფლის სიტყვას. ეს ყოველდღიურ საქმიანობაში უნდა დაამტკიცო. მაგალითად, არ შეიძლება ქრისტიანი ადამიანი უყურებდეს შვიდად, რაც მის ღვთისმშობლის წილხვედრ სამშობლოში ხდება, ჩვენ სამშობლოში, ხო? საქართველოში. გამორიცხულია. მე ვერ აღვიქვამ და არც მწამს ისეთი ქრისტიანებისა და ისეთი მართლმადიდებლებისა, რომელიც რუსული ქოცნების ამ ტერორისტულ, რა ვიცი, არაადამიანურ, ანტიქრისტიანულ შემოსევას, რასაც პოლიტიკასაც ვერ დავარქვებთ, ატარებენ და ამას ჩუმად ხვდებიან დუმილით, ან ტაშსაც კი უკრავენ. ეს სატანიზმია, ჩემო კარგებო, რასაც ბორია ივანაშვილი და მისი ბანდა გვიკეთებს, ეს არის სატანიზმი და ამას არავითარი კავშირი არ აქვს იმ ქრისტიანობასაც, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ და რაც ჩვენთვის ეს 2000 წელია ბუნებრივი და მშობლიური არის. არც დღევანდელი ეკლესია თითოეულა გამონაკლისის გარდა ვიხილეთ სულ ახალ ხანს ჩვენ არჩევნები არ არის ქრისტეს სიყვარულის მქადაგებელი. ესენი პოლიტიკური ნაწილი არის ქართული ოცნებისა. და ეს ყველამ კარგად უნდა ვიცოდეთ. ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ეკლესია და ჩვენ უნდა ვედგეთ ჩვენი რწმენის სადარაჯოზე. ჩვენ ეკლესია ვართ ჩვენ. ვიცოდეთ, მრევლი არის ეკლესია და არა ის ღვთისმსახური, რომელიც იყიდება სიზილპიპილოებზე, როგორც იუდა გაიყიდა 30 ვერცხლზე. ნამდვილი ეკლესიის მსახური დღეს უნდა ედგეს ტანჯული და წამებული სამშობლოს წართმევის წინაშე მდგარი ქართველი ხალხის წინაშე. აი ეს არის ქრისტიანობა. ქრისტიანობა არის ერის ნუგეში. ერის გადასარჩენად ხმალშემართული ღვთისმსახური და დაილოცოს ასეთი ღვთისმსახური და დაილოცოს ის ერი, რომელიც ერის ნაწილს გულისხმობ, რომელიც იბრძვის საკუთარი თავისუფლებისათვის, ანუ ქრისტეს ხათად ყოფნის ბედნიერებისათვის. ჩვენ ხო ამისთვის გაგვაჩინა ქრისტემ, რომ ვიყოთ მისი ხატება, მისი მსგავსი, მიუახლოვდეთ მას. და ვინც ბოროტებას უკრავს ტაშს, ვინც ბოროტებას დუმილით ხვდება, ის ქრისტეს ხატებად ვერასოდეს ვერ წარმოჩინდება. ის არის იუდას, ანუ სატანის ხატება. ვიცოდეთ, შავი და თეთრის გარჩევა. აი ამის თქმა მინდოდა და კიდევ ერთხელ გილოცავთ სულიწმინდის მოფენას. გფარავდეთ უფალი. უფალი კი არის ბრძოლა ჭეშმარიტებისათვის და სიმართლისათვის. ეს არის ქრისტიანობა. შეგვეწიოს უფალი. გაავრცელეთ ეს ვიდეო ბევრმა ადამიანმა ნახოს.